ქალაქში არის ბევრი დაბადების დღის ცენტრი, მაგრამ ანუ მსგავსი პროფილით, სადაც დაბადების დღესთან ერთად შეუძლიათ ბავშვებს გართობა, ანუ სხვადასხვა ასაკის ბავშვებს, ანუ პატარებსაც, დიდებსაც. აი ეს გასართობი საშუალებები, თუნდაც ის ბატუტი პანდა, აი ბურთების კუთხე, იქ გასართობი კუთხე, სათვალები, ტრიდეს სათვალები, ნუ არც ერთ ცენტრს არ გააჩნია. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მომსახურებითაც გამოვირჩევით და ანუ აქ მოსული პატარა დედასთან ერთად ძალიან კომფორტულად და კარგად გრძნობს თავს. პროექტის შესახებ, ანუ აწარმოე საქართველოს ფარგლებში, გავიგე მეგობრისგან, მომიტანა ბიზნეს გეგმა და უნდა და რაღაც გარკვეული რჩევების მიიღება. შემდეგ მეც გავიგე პირობები აღნიშნულ პროექტზე და ანუ გადავწყვიტე ჩემი იდეაც განახორციელებინა სწორედ ამ პროექტის საშუალებით. ნუ ეს იყო ძალიან დიდი ბიძგი რაღაც ბიზნესში პირველი ნაბიჯების გადადგმის და მე ვთვლი რომ საკმაოდ წარმატებული და კარგი გადაწყვეტილება იყო ჩემს მხრიდან. ანუ დაფინანსებით შევიძინე ინვენტარი, რაც დარბაზშია განთავსებული, გასაბერი ბატუტი, იქ ბურთების კუთხე, ტექნიკა, აპარატურა, კიდევ სხვა ინვენტარი და ურჩევ ყველას, რომ მიიღონ მონაწილეობა აღნიშნულ პროექტში და ბევრი საინტერესო იდეები განხორციელებული იყოს კიდევ მსგავსი პროექტით.